მოდი დავიწყოთ საუბარი იმაზე, რისთვისაც პრინციპში მინდოდა და რისთვისაც შეკრიბეთ დღეს ყველანი აქ. მაგრამ პირველ რიგში, ვიდრე აი ამ საარჩევნო გადალაგებებზე ვისაუბრებთ და თან ირაკლის მაინც მინდა ვკითხო, რატო არ იყო მისთვის საინტერესო, რასაც გიული ალასანი ასგანის ისმენ და ან სოფო ჯაფარიძესგან, გიორგი მარგველაშვილის რატომ შეუტია შენი აზრით ახლა ქართულმა ოცნებამ? მოგესალმებით, მესამე მაყურებელს. ქართული ოცნება უტევს ყველას. საერთოდ ყველას, ვინც კი წარმოადგენს რაიმეს მაინც და შეუძლია წვლილი შეიტანოს ქართული ოცნების წინააღმდეგ ბრძოლაში. გიორგი მარგველაშვილი არის ასეთი ფიგურა, რომლის დაზიანებაც, გაშავებაც, რა თქმა უნდა, ქართული ოცნება სჭირდება და მიუხედავად იმისა, ვინ როგორ განსხვავდებით ერთმანეთისგან, ქართული ოცნება ყველას თანაბრად გვიტევს და ეს დარტყმები კიდევ გაგრძელდება, კიდევ უფრო მძიმე იქნება, ვიღაცას ფიზიკურად ესხმიან თავს, ვიღაცას პროპაგანდით, ამიტომ ეს ბუნებრივი პროცესია, რომელიც არ ამგონია, რომ ვინმეს აშინებს, როგორც გიორგი მარგველაშვილმა დასცინა დღეს ამ პროპაგანდას, ასევე დასცინა მიშა მშულდაძემ, რომელსაც ფიზიკურად დაესხნენ თავს. ამიტომ ყველა დავცინით ქართულ ოცნებას, რომელსაც არაფერი არ შეუძლია, რეალურად არაფერი არ შეუძლია. ოპოზიცია ნათელი გიული ალასანი. მათ შორის უნდა დაახლოს ის მიდგომა, რომ აი ბიძინა ივანიშვილი დაუმარცხებელი, მისი ფინანსები არაფერი დაუმარცხებელი არ არის. უბრალოდ უნდა გვესმოდეს, რომ ივანიშვილი შედგება პატარ-პატარა ფეოდალებისგან. თუ დავარწმუნებთ ჩვენ კოლეგებს, ჩვენ მეგობრებს, თანამებრძოლებს, რომ რეგიონებში, სოფელში, სოფლის მოსახლეობა, რომელიც არის დაჩაგრული, ხიდი არ გაუკეთეს, გზა არ გაუკეთეს, წყალი არ გაუკეთეს, გაზი ნორმალურად არ შეიყვანეს, ან მილი შეყვანილია და გაზის მიერთება აღარ მოახერხეს, იმათი მთავარი ოპონენტი ადგილზე არის სოფლის გამგებელი, ის კოორდინატორი, რომელიც ქართულ ოცნებას ემსახურება. ქალაქში მერი არის მთავარი ოპონენტი. თუ ადგილებზე დამარცხდებიან პატარა ივანიშვილები და აუცილებლად დამარცხდებიან, ივანიშვილი ამაზეა დამოკიდებული, ისე ჩამოიქცევა ეს ხუხულა, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ფინანსურ ინტერესებზე დგას. როგორ დამარცხდებიან? მოდი ირაკლი ბარემ ამაზეც მიპასუხე, იმიტომ რომ აი ჩვენ რასაც ვუყურებთ, უკვე გვაქვს ერთი გაერთიანება, ნაციონალური მოძრაობა სტრატეგია აღმაშენებელი, გამარჯვების პლატფორმა ასე დაერქვა ამ პლატფორმას და ამ ეტაპზე ზე მხოლოდ ამ ორი სუბიექტისგან შედგება. ლელოს აქვს ეს ამბიცია და დიდი ხანია ამაზე ვსაუბრობთ, რომ ალტერნატიული ცენტრი უნდა გახდეს და სავარაუდოდ კიდევ იქნება, რა თქმა უნდა, ქართული ოცნება თავისი სატელიტი პარტიებით და ასევე ყოფილი ოცნებელები, ეკა ბესელიას იქნება ასევე ჩვენი სტუმარი და კახა ქემოკლიძეც, მათთან ვისაუბრებთ ამ თემაზეც, ყოფილი ოცნებელები, რომლებიც ასევე აპირებენ ყოველ შემთხვევაში ასეთი ინფორმაცია არის, ეკა ბესელიამ თავად ისაუბრა ამაზე გაერთიანებას. ეხლა მითხარი ლელოს თაობაზე კონკრეტულად, რა ეტაპზე ხართ, გაქვთ თუ არა რაღაც კონტურები და ეს გაერთიანება რითი იქნება უფრო მომხიბლელი, სხვა დანარჩენისგან რითი იქნება განსხვავებული? კი ბატონო, მარტივად ლელოს აქვს მიღებული გადაწყვეტილება, რომელიც ეხმება პირველ რიგში საქართველოს მოსახლეობის ძალიან დიდი საინტერესო ნაწილის ინტერესებს და სრულებს, რაც კვლევებში არის გამოხატული და ამას ვიმეორებ მუდმივ რეჟიმში. ბოლო კვლევების მიხედვით, ერთი წლის განმავლობაში იმედ დაკარგული მოქალაქეების რაოდენობა არის ძალიან დიდი, 34% აქეთ ამბობს, რომ არასდროს არ დაუჭერს მხარს ქართულ ოცნებას, 29% აქეთ ამბობს, რომ არასდროს არ დაუჭერს მხარს ნაციონალურ მოძრაობას. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს, რომ ამომრჩეველთა დიდი ნაწილი დაკარგულია ქართულ პოლიტიკაში, მათი ხმა არ ისმის. იმიტომ რომ ორი პოლარიზება, რომელსაც ქმნის ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა, იმის მიღმა არ შეიქმნა ამ დროის განმავლობაში მნიშვნელოვანი ძალის ცენტრი, სიმძიმე, პოლიტიკური სიმძიმე. ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ უნდა შევქმნათ ახლა პოლიტიკური მიზიდულობის ცენტრი, ძალის ცენტრი. ლელოს გარშემო თუ ესენი იქნებიან პარტიები? აი ბოდიში, ლელოს გარშემო ხდება თუ აი როგორი არის მანდატი? ეხლა ვთქვით, რომ ლელოს უნდა რომ გახდეს. ლელოს მარტო არ უნდა გახდეს, ოღონდ ამაზე მუდმივად საუბრობდა. ოღონდ არა ლელოს გარშემო, გარშემო რა იგულისხმება? გარშემო იგულისხმება ის, რომ მე ვარ მთავარი და თქვენ მოდით, აბა მომისკუპდით გვერდით. არა, ჩვენ ასე არ უყურებთ. ჩვენ უყურებთ ძალიან მარტივად, რომ ეს პოლიტიკური ალტერნატიული ცენტრი უნდა ეყრდნობოდეს შინაარს. თქვენ ახსენეთ წეგან მექანიკური გადაჯგუფებებიო და არა, ჩვენ არ გვინდა მექანიკური გადაჯგუფება, თორე ძალიან ბევრი სამოქალაქო პირი პარტია, რომელთანაც ავტომატური სიმპათიები გვაქვს და თანამშრომლობები გქონია და შეიძლება დღეს აიუცებ ტაში შემოწყვეტ და ხვალ გავერთიანდეთ, მაგრამ ასე არ გვინდა გავაკეთოთ. ამიტომ წინასწარ საჯაროდ ვთქვით ამის შესახებ და დავიწყეთ შინაარსობრივი იდეური მუშაობა.
ეს არ არის მექანიკური გადაჯგუფებები ირაკლი და დაასრულე. თანაც პირობებზე უნდა გაკეთდეთ ეს. მითხარი რა შეთავაზებთ ამ მომჩეველს ახალს, აი რითი მოიზიდავთ აი ამ შენ თვითონაც აღნიშნე რომ გადაუწყვეტელი ელექტორატი ძალიან დიდია, რომელსაც არ უნდა მართლაც არც ნაციონალური მოძრაობა და ეს ძალიან ნორმალურია, არც ქართული ოცნება არ შეიძლება ყოველას უნდოდეს ერთი კონკრეტული პარტია, ეს კარგია თუ აქამდე მივიდა რა თქმა უნდა პოლიტიკური კულტურა ქვეყანაში. რომელსაც ჩემიაზე დააგრძელა. რითი რას თავაზობთ ახალს გარდა იმისა რომ აი ეს ალტერნატიული ცენტრი ძველს თავაზობთ ახალს არაფერს არ თავაზობთ, თავაზობთ ძველს, რომელიც აქამდე ვერ გაკეთდა და ამაში საკუთარ ბრალეულობასაც ხედავ, ლელოს ბრალეულობასაც ხედავ. რა არის ეს ძველი? ეს ძველი არის შიში. შიში ადამიანის უფლებების დარღვევებისა, შიში სასამართლო სისტემის კლანურობის, შიში პოლიტიკური პროკურატურის, პოლიტიკური სუსის და ასე შემდეგ. ეს შიში საიდან მოდის? ერთი წინა ხელისუფლების პერიოდიდან, მერე ქართულმა ოცნებამ გადმოიბარა ეს ყველაფერი. მართლა თქვენ ამ ყველაფერს არ გააკეთეთ. 11 წელი ქართული ოცნება ათრევს ყველაზე ძალადობრივ ინსტიტუტებს, დაამძიმა, გააუბედურა, გაუარესა, მოსამართლეები თუ მანამდე ვადით იყვნენ, ეხლა უადოდ გაამწესა, საგარეო ვექტორიდან გადაუხვია საერთოდ და როგორც აი კეთილდღეობისკენ და მშვიდობისკენ მიმავალი მატარებელი გადააყირავა. ერთადერთი იმის უნდა გვიხარდეთ, რომ არავფეთქდით. უბრალოდ არავფეთქდეთ, შეიძლება რომ ეს მატარებელი გადმოვაყირაოთ ისევ და გზაზე დავაყენოთ, აი ფეხზე გავმართოთ და ამას ჭირდება კოალიციური მართლობა. მთავარი კითხვა არის მედიასა და პოლიტიკოსებს შორის არის მთავარი კითხვა, როდესაც პოლიტიკოსები იძლევიან დაპირებებს, ჩვენ ვეკითხებით როგორ? როგორ იზავთ ამათ? ამ 2012 წლიდან 2023 წლამდე ოპოზიციამ რატომ წაგო ყოველთვის არჩევნები? მარტივი მიზეზია და მარტივი პასუხია, იმიტომ რომ ამ 99% ამ 99 გაყალბების მიღმა იყო ძალიან დიდი იმედგაცრუება, გაყალბება იყო და ამ გაყალბებისთვის ვიბრძოდით ჩვენ ამ გაყალბების წინააღმდეგ, ხო? მაგრამ 99% პოლიტიკურ სპექტს ოპოზიციაში შენი ყურადღების მიღმა რო დატოვებული ყავს, შენ რო არ ხარ მისი მიზიდულობის ცენტრი. მარტივად ვამბობთ, რომ ეს შიშის დაძლევის ფენომენი უნდა გავაჩინოთ ქართულ პოლიტიკაში, ბალანსი უნდა გავაჩინოთ, რომ თუ ხვალ ადგება რომელიმე პარტია კოალიციურ უმრავლესობაში და იტყვის რომ იცით, ახლა ჩვენ სასამართლო სისტემას მოდი ჯერ არ შევეხოთ და ისე გააკეთა ქართულმა ოცნებამ თავის დროს, თორე 2012 წელს ხელისუფლება უნდა შეცვლილიყო. ამას მგონი მოქალაქეების ძალიან დიდი ნაწილი მხარს უჭერდა და შედეგმაც აჩვენა, მაგრამ რითი შეიცვალა და ვისი შეიცვალა, ეს იყო მთავარი დანაშაული. თუ გაქრება შიში წარსული დანაშაულებების მიმართ, წარსული შეცდომების მიმართ, რომელიც კონკრეტულ პარტიებს უკავშირდება, ერთპარტიულ მართველობას, ქართული ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობის, ცალსახად ამომრჩევლები გაბედავენ იმას, რომ ხარი დაუჭირონ ოპოზიციურად, ოპოზიციას ჯამურად და ოპოზიციამ აიღოს 51%-ზე მეტი და ქართული ოცნება, რომელიც რუსეთს ემსახურება ყოველდღიურად, შეიცვლება ისეთ ხელისუფლებით, რომელიც ერთმანეთს დააბალანსებს და მოემსახურება საქართველოს საზოგადოების ინტერესებს. როდის კონტურებს თქვენ არ საუბრობთ ჯერჯერობით იმ სუბიექტებზე, რომელიც უნდა იყოს აი ამ ალტერნატიულ ცენტრში? ალტერნატიული ცენტრის კონტურებზე პირდაპირ სახელობითა და გვარებით ვისაუბრებთ მაშინ, როცა იქნება შესაძლებელი შეთანხმება იდეურ და შინაარსობრივ ნაწილზე. ჩვენ მანდატებზე არ ვლაპარაკობთ, ჩვენ არ ვლაპარაკობთ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატებზე. ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, როგორ დავიწყებთ ამ ერთობლივ მუშაობას და ბრძოლას, როცა ფინალში გავალთ, იქ სად ვიქნებით, როგორ დავაბალანსებთ ამ შიშებს, რამდენად გულწრფელები და ძლიერები ვიქნებით საკუთართავად. კარგი, ირაკლი, პირველ რიგში შენ მიპასუხე და ჩვენ ვახსენეთ ის ქართულ რუსული უნივერსიტეტის გახსნის იდეა, რომელიც ამ ერთ-ერთმა პიროვნებამ მოსკოვთან ასე ახლო კავშირებში შემჩნეულმა ადამიანმა გაახმიანა. დაუშვებთ ამას და თუ რას აპირებთ? ამაზე თუ აპირებთ, რომ რაღაც ერთობლივი გეგმა შეიმუშაოთ ოპოზიციამ, ამიტომ რომ მე პირადად აი აქვე ვამბობ, რომ ამას არ დაუშვებთ, არაფრის ფასად არ დაუშვებს ამას საზოგადოება. არნაირი ერთობლივი გეგმა საჭირო არ არის. საჭირო არის საზოგადოებას კარგად დროთა განმავლობაში სწრაფ რეჟიმში აუხსნათ, რა უბედურება ხდება ჩვენს თავს. ისევე როგორც რუსული კანონის დროს. საერთოდ არ იყო არანაირი შეთანხმება, საერთოდ არ იყო არანაირი კოორდინაცია, ხალხი ადგა და გააკეთა თავისი გასაკეთებელი. ასე უნდა მოხდეს ახლაც და ასე მოხდება ყოველთვის, მაგრამ უნდა გვახსოვდეს. იქნება რუსული კანონი, რუსული უნივერსიტეტი, რუსული გამომცემლობა თუ რუსული არასამთავრობო ორგანიზაციები. ეს არის დეტალები. თავარი პრობლემა არის რუსული ხელისუფლება. ხელისუფლება რომელიც რუსეთს ემსახურება და უნდა ჩანაცვლდეს ისეთი, რომელიც მოემსახურება საქართველოს საზოგადოების.